A12-ის მობილური აპლიკაცია გადაუდებელი დახმარების ნომერთან დაკავშირების ალტერნატიულ არხს წარმოადგენს. აპლიკაცია უფასოა, გამოიყენება მხოლოდ საქართველოში და ხელმისაწვდომია iOS და Android-ის პლატფორმებისთვის. A12-ის მობილური აპლიკაციის სარგებლობა შესაძლებელია მთელი საქართველოს მასშტაბით 24 საათის განმავლობაში. აპლიკაციის მთავარი უპირატესობა ადგილმდებარეობის დადგენის შესაძლებლობაა. Mobiluri aplikacija ხელმისაწვდომია 5 ენაზე. A12-ის მობილური აპლიკაციის გამოსაყენებლად საჭიროა წინასწარი რეგისტრაცია. Რეგისტრაციის დროს შესაბამისი ველის მონიშნის შემთხვევაში აპლიკაციაში გააქტიურდება ვიდეოზარის ფუნქცია, მხოლოდ ყრუ და სმენა დაქვეითებული პირებისთვის. ვიდეოზარით განხორციელებულ შეტყობინებებს A12-ის ჟესტური ენის მცოდნე ოპერატორები პასუხობენ. A12-თან დაკავშირება ასევე შესაძლებელია ზარის განხორციელებით. Оператортан мимоцелит. Чуми гангаши. Чанарчи რჩევები და ემატა ინფორმაცია ადრეული ბავშვობის ასაკში ქორწინების შესახებ. Რა არის ადრეული ქორწინება? Როგორ ხდება მისი სამართლებრივი რეგულირება და როგორ ისჯება დამნაშავე? A12-ზე ცრუ ან არამიზნობრივი შეტყობინების განხორციელება იგრძალება და ისჯება კანონით.